Mevar Luarsab Togonidze, 45 წლის. Სიყმაწვილიდან პატივს სცემდა ვატარე ფერონულ სამოს. 10 წლის წინ ჩავერთე ძალიან საინტერესო წამოწყებაში, რომელიც ეროვნული სამოსის თანამედროვეობაში დაბრუნებას ემსახურებოდა. Თბილისი არის განსაკუთრებული ქალაქი მთელს რეგიონში, რადგან იცით, რომ აქ სავაჭრო გზები გადიოდა, აქ იყო ქარვასლები, ბუნებრივია, რომ აქ კულტურული მრავალფეროვნება ყოველთვის იყო. Და ეს ხალხი პატივს სცემდა მშვიდობას, პატივს სცემდა მეზობლობას და ერთმანეთს უზიარებდა გამოცდილებას. Თბილისი იყო ადგილი, სადაც თავს იყრიდა ყველა ეს ნოვაცია. Თბილისი იყო, სადაც საუკეთესო ხელოსნები ჩრდილოკავკასიის ცდილობდნენ, რომ ჩამოსულიყვნენ და თავიანთი სახელოსნო აქ გაიხსნათ და აქ ესწავლათ ერთმანეთისგან. არსებობდა ეს აღმოსავლურ ქალაქებში და მათ შორის თბილისშიც ამქრული ტრადიცია. ცალკე იყვნენ როგორც თერძები, ანუ დერციკები, ცალკე იყვნენ ტყავის დამამაშავებლები, ცალკე ბეწვის, ანუ ქუდს ცალკე აკეთებდნენ სარტყელს, ხანჯალს, მთეცასროლი არახს, ჩექმას. ეროვნული სამოსი ბევრი ელემენტისგან შედგება, ბევრი რამ ფოტოებში შემოგვჩა საბედნიეროდ. და როდესაც ჩვენ დავიწყეთ მუშაობა ეროვნული სამოსის აღდგენაზე, დიდი დამსახურება გაგვიწია ფოტოგრაფია. გავეცანით მუზეუმში დაცულ მასალას თუ სხვადასხვა ოჯახებში შემორჩენილს, უკვე ამ დაკვირვებამ გვაჩვენა თუ როგორი წესით მზადდებოდა. Როდესაც ახალ ნიმუშს ვქმნით, რა თქმა უნდა, პირველ ეტაპზე ესკიზით ვიწყებთ, ნახატით. Და ვცდილობთ, რომ რაღაც არ დაეკარგოს ის სახე, ფერი, აი ახლოს იყოს. ძირითადად ჩავთეთრია ფოტო, მაგრამ დაახლოებით მაინც ხვდებით იმ პერიოდის ესთეტიკას, ხო, ვიცით, ქსოვილების. Და აი ამას ვცდილობთ, რომ მიუსადაგოთ. ეს არის ჯამბაკორ ორბელიანი, რომელიც ცნობილი იყო თავის ჩაცმის სტილით, გამორჩეული იყო დევანდელი გადმოსახედით განსაკუთრებით. აი ეს ჭრელი ორნამენტიანი ფაფანაკი, თქვა ზოლიანთან, აქ ღია ფერის ყაბალახი, რაღაცაი თავისი სტილი იგრძნობა რომ აქვს. გამორჩეული იყო იმ ეპოქაში. ბევრი ტრადიცია, რომელიც დაწერილი არ იყო, არამედ გადაეცემოდა ოსტატიდან შეგირც, ბევრი რამ დაიკარგა. საბჭოთა პერიოდში სამოსი შემორჩა მხოლოდ სცენაზე და კინოში. აი თითო როლა მოხუც თუ შეხვდებოდით 80-იან წლებში. რა თქმა უნდა, ეროვნულმა მოძრაობის პერიოდმა ეს საკითხი აქტუალური გახადა, მაგრამ ხარისხი იმ ძველი სამოსისა, როგორიც იყო, ანუ პრაქტიკულობა, კომფორტულობა, ეს დაკარგული იყო. ამის აღდგენა, რა თქმა უნდა, სრული სახით წარმოუდგენელია, მაგრამ გარკვეულ ცოდნა და ეს ნამცეცები რაც შემორჩა აუცილებლად უნდა შევაგროვოთ. ეს ძალიან ორგანულად უნდა მოხდეს. ამის გასაღები ისევ და ისევ პატივისცემა და სიყვარულია, გემოვნება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არ შეიძლება გემოვნება არ გაგიჯანსაღდეს, როცა ამ სამოს კარგად გაეცნობა. ოღონდ ნამდვილ ნიმუშებს, თქო, როდესაც ჩაიცმევ ამ სამოს, ხვდე, გინდა რომ უკეთესი იყო, გინდა რომ ზრდილი იყო, მეტად მომთხოვნი ხარ შენი თავისადმი, ოღონ ამავე დროს ბედნიერების ხარისხით მატულობს. დღეს ჩვენ ხედავთ, რომ არის ადგილები, სადაც შესაძლებელია ამ სამოსის ჩაცმა. მთავარია გვიყვარდეს ეს სამოსი, ჰქონდეს პატივისცემა, თორემ ადგილი გამოინახება.